წლის აღსაზრდელებმა დამთავრებლებს მთელი წლის განმავლობაში შექმნილი ნამუშევრები წარუდგინეს, მათ შორის იყო ფერწერული ტილოები, მონუმენტები და სხვა საკუთარი ხელით შექმნილი ნივთები. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის თოჯინების წრის ჯგუფმა პატარა დიზაინერებმა საკუთარ ესკიზებზე საკუთარი ხელითვე შექმნილი კოსტიუმების ჩვენება გამართეს. ეს იყო ჩვენთან სასახლეში საანგარიშო გამოფენა. ჩვენ წარმოვადგენთ სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების მიმართულებას და ეს არის თოჯინების წრე, სადაც ბავშვები თავისი ესკიზებით ამზადებენ თოჯინებს, აპლიკაციებს და კოსტუმების დიზაინს. დღეს, რადგან იყო საანგარიშო გამოფენა, მთელი წლის ნამუშევრები ამ ბავშვებმა შექმნეს კოსტუმები და წარდგნენ მაყურებლის წინაშე. აქ ორი წელია დავდივარ. მე ძალიან მომწონს, რასაც ვაკეთებ. მასწავლებელიც ძალიან მომწონს. კიდევ ძალიან ბევრ აპლიკაციებს, ფერად გრაფიკას და თიხით ვაკეთებ ძალიან ბევრ რაღაც თოჯინებს და ფუტკრებს და რაღაცებს. დღეს სახვითი გამოყენებით ხელოვნების მიმართულებაში იყო საანგარიშო გამოფენა. ჩვენ განყოფილებაში 14 მიმართულება და ძალიან სერიოზული პედაგოგები მუშაობენ. ჩვენთან დადის დაახლოებით 700-მდე მოსწავლე. და ეუფლება სხვადასხვა დარგს. გვაქვს ხატვა, ფერწერა, ქანდაკება, ჭედურობა, ხეზეკვეთა, კერამიკა, ოქრომჭედლობა, უამრავი თოჯინები, თქვენ თვითონ ნახეთ რა ლამაზად გააფორმეს. ეს რაც შეეხებოდა ამბებს საქართველოში და მოდით გავცდეთ საქართველოს და გავიგოთ რა თემები არის აქტუალური და საინტერესო მსოფლიოში. ამბები ვნახოთ.